Როგორ ფიქრობთ, როგორია 30-ჯერ უფრო მტკივნეული ნაკბენი ვიდრე ფუტკრისა? შესაძლებელია ადამიანმა გაუძლოს ასეთ უკიდურეს ტკივილს? არსებობენ ისეთი სახეობები, რომლებსაც დიდი ცხოველებისგან თავის დაცვა მარტივად შეუძლიათ. ეს, რა თქმა უნდა, მათი უკიდურესად მტკივნეული ნაკბენის დახმარებით. დღეს მინდა მოგიყვეთ სწორედ ამ სახეობებზე, რომელთა ნაკბენიც საშინლად მწვავე და მტკივნეულია. მაშასე, დავიწყოთ. ნომერი 10. ჰელიქტიდი. ჰელიქტიდი არის ფუტკრების მეორე ყველაზე დიდი ოჯახის სახელწოდება. მასში შედის სხვადასხვა სახეობები, რომლებსაც ადამიანის ოფლი იზიდავს. ცნობილნი არიან როგორც ოფლის ფუტკრები. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ოჯახია და მხოლოდ აშშ-ს ჩრდილოეთ ნაწილში 1000-მდე სახეობა ცხოვრობს. ჰელიქტიდის წევრებს შეუძლიათ 3-დან 10 მმ-მდე ზრდა. ზოგადად, ამ სახეობების ნესტარი უფრო ღრმად ჩადის კანში, იმ შემთხვევაში თუ მის ამოღებას შევეცდებით. ძირითადად მდედრი ფუტკრები ასობენ ნესტარს, მამრები კი მხოლოდ ჩხვლეტენ თავდაცვის მიზნით. მდედრი ფუტკრის ნესტარი ოდნავ მტკივნეულია და წვის შეგრძნებას იწვევს. გართულების შემთხვევაში იწყება ქავილი და შეშუპება. აგრეთვე თუ ალერგიული ადამიანი მოჰყვება სხვადასხვა სახის სიმპტომები. ნომერი 9. ცეცხლოვანი ჭიანჭველა. ვინც კი ოდესმე ამ სახეობის ნაკბენს გამოწდის, დიდი ალბათობით აღარასდროს მიეკარება იმის გამო, რომ ცეცხლოვანმა ჭიანჭველამ შეიძლება გამოიწვიოს მწვავე ტკივილები, უკიდურესი შეშუპება და სუნთქვის გაძნელება. ზოგადად ბინადრობენ ცენტრალურ და სამხრეთ ამერიკის ტროპიკულ ტყეებში. როგორც ცნობილია, კოლონიებად ცხოვრობენ და დიდი აგრესიულობით გამოირჩევიან. კბენის შემთხვევაში ცეცხლოვანი ჭიანჭველა სწრაფად რეაგირებს და კანქვეშ შხამი შეჰყავს. თავს ესხმიან ჯგუფურად და არაერთხელ კბენენ. ჯგუფურმა თავდასხმამ შეიძლება გამოიწვიოს რამდენიმე მძიმე სამედიცინო მდგომარეობა. მათ შორის მწვავე ტკივილი, ძლიერი ქავილი, შეშუპება, ღებინება, გულისცემის გახშირება, სუნთქვის გაწნელება და სხვა. ნომერი 8. აკაციის ჭიანჭველა. აკაციის ჭიანჭველები ცნობილნი არიან ამ სახელით, რადგან ძირითადად ბულჰორნის აკაციის მცენარესთან ურთიერთობენ. ეს გახლავთ ერთ-ერთი აგრესიული სახეობა და აკაციასთან ურთიერთობა ორივესთვის სასარგებლოა. მცენარესთვის და ჭიანჭველებისთვისაც. ბულჰორნის აკაციის მცენარე უზრუნველ ყოფს მობუდარ ადგილებს და საკვებს ჭიანჭველებისთვის. როგორც ცნობილია, ბულჰორნის აკაცია უშვებს უსიამოვნო სუნს, რომელიც სიმბიოტიკურ ურთიერთჩვეულებისთვის იზიდავს ჭიანჭველებს. ჭიანჭველები მცენარისგან იღებენ საკმარის ცილებს და ნექტარს. სწორედ ამიტომ ჭიანჭველები იცავენ ბულჰორნის აკაციას. აკაციის ჭიანჭველამ იცის დიდხნიანი კბენა, რომელიც მოწინააღმდეგეს საშინელ ტკივილს ჰგვრის. საუკეთესო რჩევაა, რომ ადამიანი მოერიდოს ამ სახეობის ჭიანჭველებს. ნომერი 7. მელოტიონავარი. დიახ, ამ სახეობის სახელი ოდნავ უჩვეულოა და დაზუსტებით მელოტის სახის ონავარი უწოდეს. მელოტის სახის ონავარი ან ჰორნეტი არის მწვავე მწერი, რომელიც მთელ ჩრდილოეთ ამერიკაში გვხვდება. სინამდვილეში მელოტის სახის ჰორნეტი სულაც არაა ჰორნეტი. სახელი უწოდეს, რადგან ზომით შეუძლია 13-დან 20 მმ-მდე გაიზარდოს. ეს სახეობა ცხოვრობს კოლონიებში და მოიცავს 200-დან 400-მდე წევრს. აშენებენ დიდ ბუდეებს, რომლებსაც მცენარეებში და სხვა ტყის ადგილებში ანთავსებენ. როგორც ცნობილია, დიდი აგრესიულობით გამოირჩევიან და თავს ესხმიან ყველას და ყველაფერს, ვინც ან რაც მათ ბუდეს შეეხება. ვინც ამ სახეობის ფუტკრებს შეაწუხებს, თავდაცვის მიზნით ნესტარს ჩხვლეტენ ისევ და ისევ. ამას პლუს აქვთ შხამი, რომელიც მწვავე ტკივილს იწვევს. მწვავე ტკივილის გარდა იწვევს ანთებას, სიწითლეს, ძლიერ ქავილს და წვის შეგრძნებას. დაკვირვებებით აღმოაჩინეს, რომ მელოტიონავრები თვალებში შხამს ასხავენ ნებისმიერ დაუპატიჟებელ სტუმარს. ეს კი იწვევს დროებით სიბრმავეს. ნომერი 6. კრაზანა. ერთ-ერთი ცნობილი მწერი, რომელიც ჩვენს სიაში მოხვდა, არის კრაზანა. მას ყვითელ ჟაკეტსაც უწოდებენ. კრაზანა ბზიკებში ერთ-ერთი ყველაზე საშიში სახეობაა, რომელიც მსოფლიოს ტერიტორიებზე გვხვდება.
ცხოვრობენ კოლონიებად, იკეთებენ ბუდეებს ხეებზე და მიწისქვეშა ადგილებში. საშუალოდ ბუდე მოიცავს 4000-მდე წევრს. კრაზანა არის ძალიან აგრესიული სახეობის ბზიკი და შეუძლიათ ჯგუფური თავდასხმა, როდესაც საფრთხეს გრძნობენ. ნესტარს არა მხოლოდ ერთხელ ასობენ და ჯგუფურ შეტევას შეიძლება მოხვდეს ძლიერი ტკივილები და ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობა. მათ შორის სუნთქვის გაძნელება, შეშუპება, გულმკერდის არეში დაჭიმულობა, მეტყველების დაქვეითება, სისუსტე და ასე შემდეგ. ნომერი 5. თაფლის ფუტკარი. თაფლის ფუტკარი ერთადერთი მწერია მსოფლიოში, რომელიც აწარმოებს ადამიანისთვის საკვებს. დიდი ხნის განმავლობაში გვაწვდიან თაფლს და ძალიან სოციალურად ცხოვრობენ კოლონიებში. თუმცა ნესტარით იგერიებენ მათ, ვინც შეაწუხებთ. აქვთ ძალიან გლუვი ნესტარი და ჩასობის შემთხვევაში ადამიანი განიცდის წვას. კბენის სიმპტომები დამოკიდებულია დაზარალებულის იმუნურ სისტემაზე და აგრეთვე თაფლის ფუტკრის კბენის რაოდენობაზე. საინტერესოა, რომ თაფლის ფუტკარი კბენის შემდეგ კვდება, თუმცა ყოველთვის არა. კბენის შემთხვევაში თუ ფუტკარი მოიძრობს ზურგს, ასე რომ ვთქვათ, თუ მოიწყვეტს და დატოვებს ნესტართან ერთად, რამდენიმე წუთში ფუტკარი მოკვდება. 100%-ში 1% გადარჩება. თუ ზურგის ძალიან მცირე ნაწილი გააყოლა ნესტარს, ამ შემთხვევაში შესაძლებელია გადარჩეს. ფაქტია, რომ თაფლის ფუტკარს ნესტარი აქვს ღრმა ტრაქტში და ნერვებში. ასე რომ, როდესაც ისინი ცდილობენ დაზარალებულის კანიდან ნესტარის ამოღებას, სწორედ ამ შემთხვევაში კარგავენ მომნელებელ ტრაქტს და ნერვებს, რის შედეგადაც საბოლოოდ იღუპებიან. მაგრამ ფუტკრის სიკვდილის შემდეგაც კი კუნთოვანი სარქველები აგრძელებენ ჭრილობის ტოქსიკაციას და იწვევს ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობას. თაფლის ფუტკარს ასევე აქვს ერთ-ერთი საინტერესო ჩვევა. საფრთხის შემთხვევაში უშვებს ფერომონებს, რაც კოლონიაში არსებული ფუტკრებისთვის განგაშის ნიშანია. ჩვეულებრივ საშუალო ზრდასრულმა ადამიანმა ასობით ნაკბენს გაუძლო. მაგრამ რამდენიმე ნაკბენმა შეიძლება გამოიწვიოს სიკვდილიანობა იმ ადამიანებში, რომლებსაც გულის პრობლემები აქვთ, განსაკუთრებით მოხუც ადამიანებს. გარდა ამისა, ღებინება, სიცოცხლე, შეშუპება, გულისრევა, დიარეა და თავბრუცხვევა არის ყველაზე გავრცელებული სიმპტომები, რომლებიც თაფლის ფუტკრის ნაკბენმა გამოიწვია. ნომერი 4. წითელი შემგროვებელი ჭიანჭველა, მოსავლის ჭიანჭველა. წითელი მოსავლის ჭიანჭველები ძალიან აგრესიულები არიან, რომლებიც სამხრეთ-დასავლეთ აშშ-ში ცხოვრობენ. ცეცხლის ჭიანჭველებთან საერთო არაფერი არ აქვთ. ცხოვრობენ კოლონიებად და აშენებენ ბუდეს მიწაში. როგორც ცნობილია, წითელი მოსავლის ჭიანჭველები თავს ესხმიან ნებისმიერ ცხოველს თუ საფრთხეს გრძნობენ. წითელი მოსავლის ჭიანჭველა მზადაა თავს დაესხას ნებისმიერ უცხო დამპყრობელს. იგერიებენ შხამის მეშვეობით. აქვთ ძლიერი შხამი, რომელიც იწვევს ძლიერ ტკივილს. ზოგიერთი ადამიანისთვის შხამი ალერგიულია და იწვევს შემდეგ სიმპტომებს: ძლიერი ტკივილი, დაბუჟება, ძლიერი ქავილი, სისუსტე და შეშუპება. ნომერი 3. ქაღალდის კრაზანა. ქაღალდის კრაზანებს სახელი შეარქვეს მათი ლამაზი ბუდეების საფუძველზე, რადგან მათი ბუდეები ქაღალდისგან გაკეთებულს წააგავს. ბუდეებს აშენებენ შენობის სახურავებზე და კარების ჩარჩოებზე, რაც მთავარია, ქაღალდის კრაზანა არც თუ ისე აგრესიულია. ისინი მხოლოდ მაშინ ესხმიან თავს, თუ მათ საცხოვრებელს არღვევენ. ქაღალდის კრაზანის ნესტარი ექსტრემალურად მტკივნეულია და შეიძლება ალერგიულიც ადამიანისთვის. თუ ქაღალდის კრაზანა გრძნობს საფრთხეს, დაუყოვნებლივ უშვებს ფერომონებს. ამ სახეობას შეუძლია რამდენჯერმე ჩაასოს ნესტარი სხეულში, რაც გამოიწვევს ჯანმრთელობის სერიოზულ პრობლემებს და სიკვდილსაც კი. ინტენსიური ტკივილი, ქავილი, შეშუპება, ალერგიული რეაქციები და სიწითლე არის საერთო სიმპტომები, რომლებიც ქაღალდის კრაზანის ნაკბენის შემდეგ აღმოჩნდა. ნომერი 2. ტარანტულა ჰავკი. ტარანტულა ჰავკის ნაკბენი ითვლება მეორე ყველაზე მტკივნეული მწერის ნაკბენად მსოფლიოში. გვხვდება სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის, ამერიკისა და აფრიკის ტროპიკულ ტყეებში. ტარანტულა ჰავკი ცნობილია იმით, რომ ატარებს ყველაზე მტკივნეულ ნესტარს, ვიდრე ჩრდილოეთ ამერიკაში მობინადრე სხვა მწერები. ტარანტულა ჰავკი არის აშშ-ს და ნიუ-მექსიკოს ოფიციალური მწერი. ამ სახეობის ნესტარი შეიძლება გაიზარდოს 0.8 სანტიმეტრამდე. ისინი მხოლოდ პროვოკაციას ესხმიან თავს.
ტარანტულა ჰავკის ტკივილი აუტანელია და 3-4 წუთი გრძელდება. ნაკბენი იწვევს სისუსტეს და გონება დაქვეითებას. ყველაზე რეკომენდირებული რამ, რისი გაკეთება შეიძლება, არის ის, რომ ტარანტულა ჰავკის ბუდეებისგან თავის შორს დაიჭიროს ნებისმიერმა არსებამ. ნომერი 1. ტყვია ჭიანჭველა. ალბათ გახსოვთ ვიდეო ყველაზე საშიშ ჭიანჭველებზე. ეს სახეობა მოხვდა იმ ვიდეოში. იმიტომ რომ ადამიანისთვის დღესდღეობით ყველაზე ცნობილი ჭიანჭველაა, რომელსაც სიმწარით იცნობენ. როგორც სახელი გვეუბნება, მისი ნაკბენი ისეთივე მტკივნეულია, როგორც ცეცხლსატყორცნი იარაღი. უკიდურესი ტკივილი კი 24 საათის განმავლობაში გრძელდება. მომაკვდინებელი ტყვია ჭიანჭველა არის ყველაზე დიდი ჭიანჭველა მსოფლიოში. მაქსიმალური ზომა 3 სანტიმეტრი და 4 მილიმეტრია. ეს სახეობა ძირითადად გვხვდება ნიკარაგუას და პარაგვაის ტროპიკულ ტყეებში. ბუდეებს ხეების ძირში იწყობენ და უმეტესად ტყის ფსკერზე იკვებებიან. როგორც ვიცით, ეს სახეობა მხოლოდ მაშინ ესხმის თავს, როდესაც საფრთხე ემუქრება. აქვს გრძელი და მკვეთრი ნესტარი, რომლის ნაკბენიც 30-ჯერ უფრო მტკივნეულია ვიდრე ფუტკრისა. თაფლის ფუტკრისგან განსხვავებით, სასიკვდილო ტყვიის ჭიანჭველა კბენის შემდეგ ისევ და ისევ კბენს. ტყვია ჭიანჭველას აქვს სპეციალური პენერატოქსინის ნაერთი, რომელიც შეიცავს შხამს. ძალიან ძლიერია და გავლენას ახდენს მსხვერპლის ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე. ამან შეიძლება გამოიწვიოს კიდურების შერყევა და დროებითი დამბლა. ამით კი ეს ვიდეო დასრულდა. მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ მომავალ საინტერესო ვიდეოებს. ნახვამდის.